მოგესალმებით, ჩემულამაზო მეგობრებო, იმედია ყველანი კარგად ხართ. თუ თქვენ ხართ ახალი, ჩემს არხზე კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. მე მქვია ნანა, ვარ 24 წლის, მყავს ერთი პატარა ბავშვი, რომელსაც ჰქვია დენის, ცხოვრობ საფრანგეთში. და თუ რამე კიდე გაინტერესებს, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ვიდეო არის ჩემს არხზე, სადაც ჩემზე ლაპარაკო. მე ახლა ვარ ჩემს საძრეულში, საზამთრო. და ყველი საზამთრო ყველი და მე ძალიან გვიყვარს ერთმანეთი. ბევრმა ჩემმა გამომწერმა უკვე იცის, მე ვმუშაობ კაბინეტში, გასტროენტეროლოგის კაბინეტი, ეს არის კუჭნაწლავის და ღვიძლის სპეციალისტი და ერთ-ერთმა გამომწერმა მითხრა, რომ შეიძლება თუ არა დაგისვა ამ ყველაფრის შესახებ კითხვა და მეთქი, რა თქმა უნდა, ამიტომ ყველა ერთ-ერთ ჩემს ბოლო ვიდეოში, სადაც სამდღიანი ვლოგია, მანდ ვთქვი, რომ დამისვით კითხვები აუცილებლად და როგორც შევძლებ, ისე გაგცემთ, რა თქმა უნდა, პასუხს. რა თქმა უნდა, მე არ ვარ ექიმი, შეიძლება ჩემი ნათქვამი საერთოდ არ დაგეხმაროთ, მაგრამ ძალიან გამიხარდება თუ უბრალოდ ერთ-ორ სიტყვას მოგცემთ და ან გაგიგრილებთ ალბათ ცოტი გულს და ცოტი დაგაწყნარებთ. ამიტომ დავიწყოთ ჩემი ტაბლეტი და ჩემი ბოლო ვიდეო, რა თქმა უნდა, და კომენტარები. ახლა სახელებს არ ვიტყვი, რადგან მაინც ეს არის მედიცინური კითხვები და ზოგს ალბათ არც უნდა, რომ ახლა მთელი ვიდეოში ჩანდეს ვინ რა კითხვა დასვა. ერთ-ერთი ასეთი კითხვა იყო: აქ ვერ ხვდებიან რა მჭირს, ხან მეუბნებიან, რომ ცელიაკია. ცელიაკია, ეს არის ხორბალზე, გლუტენზე ალერგია, ანუ კუჭნაწლავი ვერ ინერებს ხორბალს, გლუტენს ან ლაქტოზს და ნახშირებლებს. ეგ ვერ მიხვდი. თუ შევჭამ ან პურს, ან რძიან ნაწარმს, ან ბულგურეულს, ეგრევე მეწყება ხველა, სუნთქვის გაძნელება, ანუ უძნელდება სუნთქვა იყოს. მე რა თქმა უნდა ამ ადამიანს უკვე გავეცი პასუხი და იგივეს ვიტყვი, ანუ როდესაც ესეთი შეგრძნება გაქვთ და ექიმი თუ გეუბნებათ, რომ გლუტენზე ალერგია გაქვთ, ლაქტოზეც ალერგია გაქვთ, მე ვფიქრობ, რომ ერთი კვირის განმავლობაში უნდა დაიწყოთ ჩვეულებრივ ჭამა გლუტენით და შეწყვიტოთ ყველანაირი რძის ნაწარმი და შემდეგ მეორე კვირას რძის ნაწარმი შეწყვიტოთ და გლუტენი უკაცრავად გლუტენი გააჩეროთ და რძის ნაწარმი მიირთვათ და ნახოთ, როდის გრძნობთ უფრო კარგად თავს, თქვენ თვითონ თქვენ თავს შეატყობთ უკვე როგორ გრძნობთ თავს. ასე დაიცვით ეს რეჟიმი ასეთი და თქვენ თვითონ შეატყვეთ. რა თქმა უნდა, ჩვენ ექიმები არ ვართ, მაგრამ ჩვენი ორგანიზმის მოსმენა საჭიროა და აუცილებელია. და ასე, და თუ რამეა, დააძალე, ექიმს დააძალე. შეიძლება ხანდახან ჩვენ ძალიან ბევრს გვერიდება, რომ ვაიმე ექიმს მოვაბეზრებ თავს, ან ესეთი რაღაცა, არანაირად. არანაირად. თან ახლა თუ საქართველოში ცხოვრობ, ხო საერთოდ ლაპარაკიც არ მაქვს. ისეთი ფასებია და ისეთი საშინლად არის აწეული, რომ აი ადამიანი ცუდათაც კი არ უნდა გახდეს და ცუდად ყოფნაც უკვე აღარ შეიძლება. ამიტომ ასე თავებს მიხედეთ მეგობრებო, მე ძალიან გული მწყდება, რომ საქართველოში ასეთი ძალიან ძნელია ექიმთან მისვლა, რადგან ძალიან ძვირია სამწუხაროდ. ესეა. სამწუხაროდ ახლა ყველაფერი ფული არის. ასე, რა თქმა უნდა, უსაყვარლესი კომენტარები, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ერთ-ერთმა მომწერა, მეც მაინტერესებს, ჩემს შვილსაც ხშირად ემართება, როცა
პერაშკს ან მაკდონალდს ან რამე ეგეც მიირთმევს. მე როცა პატარა ვიყავი და საქართველოში მე საფრანგეთში ჩამოვედი 13 წლის რომ ვიყავი. და საქართველოში რომ ვიყავი და დედაჩემი რომ ატანდა ხურდას რომ ბუფეტში მეჭამა ან ხაჯაპური, ან რამე ფუნთუში, ან რამე ესეთი. როდესაც მევჭამდი ფენოვან ხაჯაპურს, ფენოვან ლობიანს, მე ეგრევე ვხდებოდი ცუდად. ანუ ისე ცუდად, რომ აი ჯერ ხო თავმეხოვოდა, მუცელი ხომ ამტკივდებოდა და ამტკივდებოდა. და რაღაცნაირი თავბრუმეხოვოდა და ვერ ვიყავი კარგად. დედაჩემი ამბობდა რომ აი მე ნუღაყიდულობ მაგ ბუფეტში იქნება და რა იცი რამდენი ხანია მან და აქვთ და უკვე მეორედ გიცხელებენ და იქნება და არ ვიცი ვადა გასულია და მაგრამ როდესაც სხვაგანაც მივდიოდით ნორმალურ რესტორანში ან რამეში ვერ ვიყავი კარგად და ჩვენ მაგ დროს არ ვიცოდით რომ გლუტენი არის ეგეთი ალერგია ხო? ამიტომ ასე გავაგრძელე დიდი ხანი ცხოვრება. მე 4 წლის უკან გავიგე რომ ალერგია მაქვს ხორბალზე. ანუ გლუტენზე ალერგია, ანუ ცელიაკის დაავადება. აი, კარგიც უბრალოდ ალერგია, ანუ მე არ მივირთმევ ხორბლეულ ნაწარმს, პური, ნამცხვარი რაც კიდე იყოს, არანაირად, ამიტომ ყველაფერს ვაკეთებ ხორბლის გარეშე. როგორც იცით, ნუ თქვენ უკვე იცით. ამიტომ სასწრაფოდ დაიცვას თქვენმა შვილმა რეჟიმი გლუტენის და შეატყეთ როგორ გრძნობს თავს. ოღონდ სამწუხაროდ ეს რეჟიმი უნდა გააკეთოს 1, 2, 3, 4 კვირაც კი, რომ კარგად მიხვდეთ, ანუ ყველანაირად ამუშავოთ გლუტენი მის საკვებიდან და ინახავთ თუ თვითონ როგორ მოიქცევა, როგორ იგზნობს თავს, როგორ სძინავს, როგორ იღვიძებს თილი, დაღლილი იღვიძებს თუ არა, მუცელი სულ ებერება თუ არა, როგორ გადის კუჩი, რა თქმა უნდა, ეგეც აუცილებელია, ტკივილები აქვს თუ არა ისევ მუცლის, თავბრუსხვევები, მომატება. მე როდესაც მითხეს რომ ალერგია მაქვს გლუტენზე და შევაჩერე ყველანაირი ხორბალი ჩვენი სამზარეულოდან, დედაჩემმა ყველაფერი რამოშალა, მე წონაში მოვიმატე. რადგან ჩემო ორგანიზმმა უკვე დაიწყო კარგი ვიტამინების მიღება და წონაში მოვიმატე. ამიტომ ასე შეატყეთ, გაუკეთეთ თქვენ თვითონ სახშივე რეჟიმი დაუცავით. სიმინდის ფქვილი. ჩემს არხზე არის ერთ-ერთი ასეთი ვიდეო, სადაც ვლაპარაკობ კვებას გლუტენის გარეშე, ამიტომ არ მოგერიდოთ, დაბლა დაგიდებთ. მარტო არის სიმინდის ფქვილი, გრეჩხის ფქვილი, ბრინჯის ფქვილი. რამენაირად გააკეთეთ ეს რეჟიმი, ეს დიეტა და შეატყეთ თუ როგორ იგრძნობს თავს ბავშვი. ერთ-ერთმა მომწერა რეფლუქს ეზოფაგიტი თუ ინკურნება. რეფლუქს ეზოფაგიტი რას ნიშნავს? ფრანგულად ეს არის ღოფლი ეზოფეგია. ეს იმას ნიშნავს, როდესაც თქვენ გაქვთ საშინელი ანუ თქვენი კუჩს ამოაქვს საშინელი მწარე კუჭის წვენი. ისე რომ ყელი გეწვით უკვე. ხანდახან დილით გეღვიძებათ და აი ყელი გეწვით, თითქოსა ყელი გდება, მაგრამ არა, ეს არის ჩვენი კუჭის წვენი, რომელიც არის საშინლად მწარე, მჟავე, რადგან ეს არის ორგანიზმი, ეს ის ნორმალურია. იმკურნება თუ არა, რა თქმა უნდა იმკურნება. წამლებით, რა თქმა უნდა იმკურნება. თქვენ ალბათ ახლა თქვენი კუჩის რამე ინფექცია აქვს, ამიტომ რა თქმა უნდა იმკურნება. სპეციალური წამლები არსებობს
სპეციალური დასალევებია, ასე პატარა პაკეტებშია, როგორც რაღაცნაირი კბილის პასტის გემო აქვს, რაღაცნაირი სტიმ ხო, რაღაცნაირი კბილის პასტის გემო აქვს, მაგითი ძალიან ბევრი მკურნავს იღებენ მაგას ყოველ დღეში სამჯერ და რა თქმა უნდა იმკურნება ეს წამალი აწმარებს ამ კუჭის წვას. ამიტომ რა თქმა უნდა იმკურნება, კარგად გაიგეთ აფთიაქში მიდით და უთხარით რომ მოგცენ ისეთი წამალი რომელიც დაგიწყნარებთ ამ თქვენს რეფლუქსს. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან კარგი კომენტარებია. ზოგმა ახლა აღმოგაჩინეო, დიდი მადლობა, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. ასე ამიტომ ასე ერთ-ერთმა მომწერა ნანა გამარჯობა, ჩემი შვილი სტრასბურგში წავიდა და ჩაბარდა. ეტლში ზის. სტრასბურგი არის ერთ-ერთი დიდი საფრანგეთის ქალაქი. რამდენად გვაქვს შანსი, რომ წინ წავიდეს ჯერჯერობით? ჯერჯერობით არაფერია. არც ბინა, ან რაიმე წინსვლა ექნება სამომავლოდ, სამკურნალოდ. მადლობა წინასწარ. მოგესალმებით საფრანგეთში, რა თქმა უნდა, როგორც ბევრ ქვეყანაში, თან ეხლა არის ძალიან დიდი პენური სამანდყოფოებში, ძალიან ბევრი ავადმყოფი მიდის და ადგილი არ არის. აი კონკრეტულად ადგილები არ არის. აი ეხლა რო ჩვენთან, ჩვენ აი ეხლა მე სადაც ვხორობ ქალაქში. სასტრაფოში რომ წახვიდე, ჯერ პირველ რიგში კარებში ეგრევე გეტყვი, მზად ხარ და ელოდოთ 8 საათი. რადგან სასტრაფოებში ჩვენთან 8 საათი ელოდები, სანამდე ვინმე ექიმი მიგიღებს. რადგან ჩვენს წინ არის ძალიან ბევრი პაციენტი, რომლებიც უცოდ არიან, კორონავირუსი აქვთ თუ რამე დაავადება სჭირწა იქცნენ რაღაცა, რადგან ოჯახის ექიმები არიან გადატვირთულები. აი ძალიან, მე თვითონ ვმუშაობ კაბინეტში და მე თვითონ ვხედავ ჩემი ექიმის პლანინგს, როგორი გადატვირთული აქვს ძალიან. ამიტომ შეიძლება მისი ну курналоба თუ რამე სჭირში შეიძლება მე დაშჭირდეს ბევრი დრო, რამდენიმე თვე, რამდენიმე წელი, მე ვერ გეტყვით მაგას. ერთი ვიცი რომ ექიმებთან თუ მიდიხართ, დიდი ხანი ელოდებით რომ ვიზიტი მოგცენ, დიდი ხანი ელოდებით რომ რამე გადაგიღონ სპეციალური ერემი, კარდიოგრამა რაც არის, ну ჩვენს ხელშია, როგორ წავა ჩვენი მომავალი წინ. რა თქმა უნდა ეს ჩვენს ენაც უნდა იცოდეს, თუ ეს ადამიანი ეტლშია, ესე იგი ვიღაცა ყავს ალბათ ხომ რომ დაეხმაროს ამ ადამიანმა, უნდა ენა ისწავლოს და უნდა ბევრ რამე შეერკვეოდეს, უნდა ბევრი ნორმალური ადამიანი ყავდეს გვერდით, რომელიც მედიცინაშია, ან უბრალოდ რომელსაც ესმის როგორ ხდება და რანაირად საფრანგეთში თუ რამე განკურნა გჭირდებათ. მე ვიტყვი რომ ადრე უფრო ადვილი იყო ვიდრე ეხლა, მაგრამ რა თქმა უნდა ძალიან ბევრი კარგი ექიმი არსებობს და სამწუხაროდ ვარ როგორც გითხარით გადატვირთულები არიან და რა თქმა უნდა რამე წინსვლა იქნება, რა თქმა უნდა თუ რამე დაშჭირდება გაინკურნება და თუ ბინა ეკუთნის მისცემენ, თუ დახმარება ეკუთნის მისცემენ, რა თქმა უნდა უბრალოდ დაშჭირდება დრო. ამიტომ რის თქმაც შემიძლია გითხრათ, ეს დაელოდეთ. რა თქმა უნდა თქვენ თვითონაც უნდა წაიყვანოთ თქვენივე მომავალი წინ, მაგრამ ცოტა დაელოდებით. ამიტომ ასე ცოტა ხანი მოითმინეთ, ილოცეთ. ახლა სხვა რა, ძალიან დიდი მადლობა, ბევრი გამომწერი, ბევრ ვიდეოს მთხოვს, მაგრამ როგორც თვითონ მე მუშაობ, პატარაც მყავს, ვერ ვასწრებ
ამიტომ როდესაც შემიძლია, რა თქმა უნდა, ვაკეთებ. დიდი მადლობა, ძალიან კარგი და ესეთი ძალიან კეთილი კომენტარებისთვის. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. გაიხარეთ. ერთ-ერთმა დამისვა. ეხლა რაც შეიძლება ჯანმრთელობას. მეც მაქვს პრობლემები ღვიძლ ნაღველაზე და აქედან უკვე კუჭნაწლავიც არ მუშაობს. მეც რომ შევჭამ ბანანს ან გერკულეს, რასაც წებო აქვს ან არ მსიამოვნებს და ვერ ვარ კარგად. თუ ერთ ვიდეოს ჩაწერ და სადაც ამ ყველაფერზე ისაუბრებ, ძალიან გაგვიხარდება ყველას. ერთი სიტყვასაც დიდი მნიშვნელობა აქვს. მიყვარხარ ძვირფასო. დიდი მადლობა. მეც ძალიან მიყვარხარ, ძალიან დიდი მადლობა. რაც შეეხება წებოვანს. თქვენ ალბათ შეგრძნება გაქვთ, რომ წებოვანი არ ქსიამოვნებთ, მაგრამ შეიძლება ეს საერთოდ არაფერს არ ნიშნავდეს. უბრალოდ თუ მაგალითად თქვენ წებოვანი არ ქსიამოვნებთ მაშინ, როდესაც უკვე მაგალითად ბანანს მიირთმევთ, უკვე ჩაიყლაპა ბანანი, მიდის ნელა კუჩი, თუ აი ამ დროს, აი აქ სადმე გრძნობთ, რომ აი რაღაცნაირად ვერ გრძნობ კარგად თავს და აი მინა სადაც კუჭი, ანუ აი ზუსტად მკერდის დაბლა, ეს არის კუჭი. ანუ თქვენ ალბათ გაქვთ კუჭი გაღიზიანებული და მაგ დროს გრძნობთ, რომ აი წებოვანი არ მსიამოვნებს. ეს არის უბრალოდ კუჭი გაღიზიანებული, მაგას რა თქმა უნდა განკურნა სჭირდება აუცილებლად. თუ შეძლებთ, მიდით ექიმთან. თუ ექიმთან ვერ მიდიხართ, აფთიაქში მიდით, შეეკითხეთ. წესით აფთიაქში კომპეტური ადამიანები არიან. შეეკითხეთ როგორანაირად, როგორ დაიწყნარო კუჭი. თუ არა და გაერკვეთ, ახლა ინტერნეტში ყველაფერია, ნუ რა თქმა უნდა, ყველაფერს ვერ დაუჯერებ, მაგრამ რამე ბალახეული თუ გიშველით, ცადეთ თქვენც, ხო, არაფერ ვერაფერს ვერ დავაგებთ. ამიტომ ცადეთ ესეთი ბალახეული, ნატურალური წამლები ან ნატურალური ჩაი, ან ეს რაღაცები, რომ კუჭი უბრალოდ დაიწყნაროთ. ან და ამ დროს, აი ასეთ მომენტში, როდესაც თქვენ ვერ აი თქვენ თოთ არ იცით რა გჭირთ, ხო, რაღაცნაირად რაღაცა არ მსიამოვნებს. მე რა შემიძლია რომ შემოგთავაზოთ, ეს არის რეჟიმი. ანუ ეცადეთ რომ შეწყვიტოთ ისეთი ის რაც თქვენ გაღიზიანებთ, ანუ თქვენ თვითონ რომ ჭამთ ამბობთ აი მე ბანანი არ მსიამოვნებს, ხო? აბა შეაჩერეთ ბანანი. გაგიგრძელდებათ ისევ ეს არაკომფორტულობა? თუ კი, ესე იგი ეს ბანანი არ არის და უბრალოდ უნდა თქვენი ყובה დაარეგულიროთ. არის ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიცაც დილით არ მიირთმევს. და ძალიან ძალიან კარგია დილით მიირთმევა. ან დილით თუ არ მიირთმევთ და უზმოზე, ანუ ცარიელი კუჭი გაქვთ 12-მდე ან პირველამდე, კარგად რომ მიირთმევთ პირველზე ან 12-ზე, 4 საათზე რამე მიირთვით. ხილი, ნამცხვარი, რა თქვენ ქსიამოვნებთ, რა თქმა უნდა, ახლა ჩვენ არ ვლაპარაკობთ აქ არანაირ გახდომის რეჟიმი და გახდომის დიეტა და ეგენი საერთოდ არა. მიირთვით ის, რაც თქვენ ქსიამოვნებთ, ის, რაც თქვენ გიყვართ და თუ ნახეთ, რომ აი თქვენს ორგანიზმს არ ქსიამოვნებს, უნდა შევაჩერო. მინდა დაგისვა ასეთი შეკითხვა. გაღიზიანებული ნაწლავი. სინდრომს რომ მკურნალობენ. მანდ და საერთოდ თუ შეიძლება განკურნვა, მადლობა ყველაფრისთვის. რა თქმა უნდა. აი ჩვენთან მოდის უამრავი პაციენტი, რომელსაც უბრალოდ აქვს გაღიზიანებული ნაწლავი. უბრალოდ.
რა თქმა უნდა, ჩვენი ექიმი, ანუ მე ვისაც მუშაობ, ეს გასტროენტეროლოგი, რა თქმა უნდა, უტარებს ასეთ გამოკვლევას. ეს არის კამერა, რომელიც შედის უკანა ტანში და ნაწლავამდე შედის ბოლომდე და უყურებს, ნუ თუ რა ხდება, თუ არის პოლიპები თუ აქვს, ან თუ უბრალოდ გაღიზიანებულია ნაწლავი, როგორც თქვენ თქვით კომენტარში. ძალიან ბევრი მოგდის. მე ამ როდესაც პაციენტები მოგდიან და შემდეგ მიდიან, მე მაქვს ძალიან ბევრი წერილი და საწერი. ეს წერილებში, ამ წერილებში წერ, ანუ როგორ და რანაირად მოხდა ვიზიტი ჩვენი პაციენტის ექიმთან და ეს ჩემი წერილი მე მიდის ოჯახის ექიმთან. და ძალიან ბევრი. ძალიან ბევრი არის ასეთი გაღიზიანებული კუჩის. Bonjour ma chérie. Viens mon cœur. Ça va mon bébé? Ça va mon chouchou. Oh là là, tu vas avoir froid toi. ახლავე დაგიბრუნდებით. აი მეც დაგიბრუნდით, ხო და რას მომბობდი? იკურნება თუ არა გაღიზიანებული ნაწლავი, რა თქმა უნდა, როგორც გითხარით, რა თქმა უნდა, იკურნება ძალიან ბევრი პაციენტი ჩვენს კაბინეტში მოდის, რომელსაც უბრალოდ აქვს გაღიზიანებული კუჭი. რა თქმა უნდა, იკურნება ჩვენთან საფრანგეთში წამლებს უწერენ და ასე იწყნარებენ კუჭს და რა თქმა უნდა, არის ანტიბიოტიკები სპეციალური, რომლებიც ანტიბიოტიკებს პაციენტებს მაშინ ვუწერთ, როცა აქვთ დივერტიკულიტი, ეს არის გაღიზიანებული საშინლად ინფექცია, ნაწლავი ინფლამაცია. როგორ არის ინფლამაცია? დავწერ აქ აუცილებლად. ხო და რა თქმა უნდა, ინკურნება, მეგობრებო, და დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოში რა თქმა უნდა ინკურნება, უბრალოდ საშნელი ფასებია ალბათ ექიმთან წასვლა და გიშინია ალბათ ექიმთან წახვიდე. არის კუჭი გაღიზიანებული. ახლა ნახავ, ანუ ჩვენი ექიმი აძლევს ხოლმე სპეციალურ საბუთს, წერია როგორ დარანაირ შეიძლება თქვენ თვითონ სახლში დაიწყნაროთ გაღიზიანებული ნაწლავი. მეგობრებო, ამ ყველაფრის შესახებ ვიდეოს დაბლა, ყველაფერს ნაწლავის პივილები გვაქვს. დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი მაიცის, როდესაც ესე გქვიოდა ხოლმე, ბებიები ან დედები გონებოდნენ წადი მუცელი შეიკარი. ამიტომ არ მოგერიდოთ, რაც შეიძლება ის გააკეთეთ, რომ დაიწყნაროთ კუჭი თუ ფტკივად და როგორც თქვი, მოусმინეთ თქვენს ორგანიზმს. და როდესაც კუჭი გაღიზიანებულია, ეგ იმას ნიშნავს, რომ შეიძლება თქვენ კუჭიც ვერ გადიხართ და ამიტომ თქვენ თვითონ შეგიძლიათ, რომ დაეხმაროთ თქვენს ნაწლავს. არის მასაჟები, რომლებიც ეხმარება ნაწლავს ადვილად კუჭი გასვლას. თუ ვიპოვი, აუცილებლად გაჩვენებთ როგორ. ანუ ზუსტად როგორ გვაქვს ჩვენი ორგანიზმი, გაჰყევით ნაწლავს და აი ასე დაზილეთ, რამე ზეთი ან კრემი აიღეთ, რომ გაგიადვილდეთ მუცელზე. რა თქმა უნდა, დაწექით, ამიტომ არ გეგონოთ, რომ ყველაფერი წამლით იმკურნება, არანაირად. მე აქ ვცხოვრობ და აქ არის ძალიან ბევრი წამალი, მაგრამ ხანდახან სვავ და საერთოდ არ გშველის, უბრალოდ მაგას დროც უნდა, რომ გაგიაროს და ასე შემდეგ, ჩემო კარგებო. ძალიან დიდი მადლობა თქვენი ძალიან მაგარი კომენტარებისთვის. დიდი მადლობა. თქვენ თვითონ თქვენ თავს მოусმინეთ, ორგანიზმს მოусმინეთ თქვენს. როგორც გითხარით, კარგად მოძებნეთ, ხანდახან უბრალოდ თქვენ თვითონ შეგიძლიათ სახლში როგორც გაჩვენეთ მასაჟებით, დაიწყნაროთ გაღიზიანებული ნაწლავი, შეიხვიოთ, ან თუ ეს რეფლუქსი გაქვთ, ანუ ამოსვლა, ეს კუჭის წვენი ამოგდით და
ვერ გაძინებთ მაგალითად ღამე, აიმაღლეთ ყოველთვის თავი, ანუ როდესაც ასე წევხარ და ერთი ბალიში გაქვთ, ორი ბალიში დაიდეთ, რომ აი ასე გეძინოთ და რომ არ ამოვიდეს ეს მჟავე წვენი, რომ ღამე კარგად გეძინოთ. რა შემიძლია კიდევ გითხრათ, დილით მიირთვით, რაც შეიძლება საღამოს დაწოლის წინ აღარ ჭამოთ, ანუ დააცადეთ თქვენ ორგანიზმს, რომ ეს ყველაფერი მოინელოს სანამდე წახვალთ დასაძინებლად, რომ როდესაც დაწვებით, მაგ დროს კუჭი არ მუშაობდეს და მაგ დროს არ ქონდეს მოსანელი. ამიტომ ასე გააკეთეთ, რომ მაგალითად 7-ზე, 8-ზე საღამოს მიირთვათ და 10-ზე, 11-ზე რომ დაწვებით, უკვე 2 საათი გავიდა, უკვე გუთნაწლავს ქონდა მაგ დროს დრო, რომ მოინელოს ნელა-ნელა და შემდეგ დაწეკით, რომ მაგანმაც დაისვენოს თქვენთან ერთად ღამე და ღამე არ ქონდეს მოსანელი საკვე. ამიტომ ასე მეგობრებო, თუ რამე კიდეს კითხვები გაქვთ, არ მოგერიდოთ, დამისვით და როგორც შევძლებ, გაგცემთ პასუხს. ამიტომ ასე შემოკარგებო, მიხედეთ თქვენს ჯანმრთელობას, იყავით ჯანმრთელები და ბედნიერები. ნახვამდის, ძალიან მალე შევხვდებით ახალი და საინტერესო ვიდეოთი. ნახვამდის.